გამარჯობა ჩემო ძვირფასებო. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. დღეს ამაღელვებელი დღე გვაქვს. ჩვენს მაყურებლებს, მსმენელებს ვეთყვი, რომ დღეს გვაქვს კოუჩინგის სკოლის პირველი და მეორე ნაკადის კურსდამთავრებულებისთვის სერტიფიკატების გადაცემა. და ასევე მინდა გითხრათ, რომ ამერიდან ასე დავგეგმეთ მე და ქალბატონმა ქეთიმ, რომ ყოველ თვე გვექნება ღია კარის დღე სტუდენტებთან, კურსდამთავრებულებთან შეხვედრა, ვისაც კითხვები აქვს, უბრალოდ ერთი მეორის ნახვა გაგვეხარდება, გავაკეთოთ ხოლმე ყოველთვიური შეხვედრა და პლუს ყოველთვის რაღაცა საინტერესოს და გემრიელს შემოგთავაზებთ ხოლმე, ხო, დავხვეწავთ უფრო და უფრო ამ ჩვენს შეხვედრებს. იმიტომ რომ რა ვიცი, ცოცხალი შეხვედრა, მაინც ცოცხალი შეხვედრა. ონლაინ სწავლა ძალიან კარგია იმ მხრივ, რომ სადაც არ უნდა იყო, ყველგან შეგიძლია ამ ინფორმაციის მიღება. არც ერთი ლექცია არ გიცდება ისთვის, რა ქვია, ზარმაცი სტუდენტებისთვის შეიძლება არც თუ ისე კარგია, მაგრამ სინამდვილეში ძალიან კარგია. და ბევრი პლუსი აქვს ონლაინ სწავლებას, მაგრამ ძალიან ბევრი პლუსი აქვს ცოცხალ შეხვედრას, ჩახუტებას ერთი მეორეზე, აი ამ გულითადი ენერგიის გაზიარებას. მაშასე დავიწყებ სერტიფიკატების გადაცემას. ანუ ასე დავდგები, თქვენ გამოხვალთ ხოლმე, ესე სტალინიური ფილს ჩამოგართმევთ. კარგი, ლენინი. და თქვენ შეგიძლიათ ერთი-ორი სიტყვა თქვათ, რასაც ფიქრობთ, ფუი რა ცუდი იყო თქვათ, ან უი რა კარგი იყო და ასე შეგიძლიათ კარგი. ხო, მინდა ჩვენს მსმენელებს, მაყურებლებს უთხრა, რომ ბევრი სტუდენტი არესწრება, იმიტომ რომ ისინი ზოგიერთი ვინც თბილისში საქართველოში ცხოვრობს დაკავებულია და ვერ მოვიდა, მაგრამ უმრავლესობა ვინც არესწრება, ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ საზღვარგარეთ. და იქიდან აი სწორად ონლაინ სწავლება მისცა იმის საშუალება, რომ სკოლა დაემთავრებინათ, მაგრამ სერტიფიკატების გადაცემას ვერ ესწრებიან, თუმცა აი მათ ჩვენ გავგზავნეთ ელექტრონული სერტიფიკატები და როდესაც როცა იქნება გადავცემ რეალურ სერტიფიკატებსაც, ხო? დავიწყეთ. ანა ბულბულაშვილი, ანაჩკა, შენ წაიღებ, ძალიან კარგი ინგლისში მიდიხარ უახლოეს მომავალში. ძალიან კარგი. კარგი გადაწყვეტილება. კარგი. ნუ ახლა ნატუკა ხო არ არის ეს, ნატუკა თავისი სერტიფიკატს როდესაც მიიღებს, მაშინ ანა გაჩეჩილაძის, ჩვენი სუპერ ანა, სუპერ ჰუმორა ანა. ანასთან მე დავრებ ალბათ ამერიკაში, ხო? ოკეი. ეკატერინე გიტაური, ანას რო უყურებდი რომ კიროცავე, დიდი მონდომებით ედა ბავშვთან ერთად სწავლობ ხოლმე. პირველ რიგში მე ძალიან დიდ მადლობას, ძალიან გამზარდა ამ სკოლამ. ჩემთან ერთად გაიზარდა ჩემი პატარა ბიჭი, რომელიც დაწმუნებული ვარ მომავალში იქნება სერიოზული ფსიქოლოგი. და ამისთვის უმეტეს მადლობას თითოეულ თქვენთან გასვეტყვი, ინგას განსაკუთრებულად და სამყაროს მადლობა, რომ აი ესეთი გადაწყვეტილება მიმაღებინა, ამ სკოლაში შემოვედი და მართლა მადლობელი ვარ ამ ყველაფრისთვის. დიდი მადლობა. და ჩვენი მანანა გოგიშვილი, ვის მე აქვს მანანასთან საბერძნეთში? ჯერჯერობით დაარავით. კარგი. ლელა დალაქიშვილი იტალიაში იმყოფება, მაგრამ ჩამოვა უახლოეს პერიოდში და მე პირადად გადავცემ. ანა ვეფხვაძე, სად არის ანა? ანა უნდა ყოფილიყო და თან ჩემთვის საჩუქრად თეფში უნდა მოეტანა. რაც ყველაზე მთავარია. შესაძლებელია, ხო, ევგენიასგან. თეონა თათელაძე, თეონაც იმედი აქვს ნახავთ თბილისში, ხო? მარი ბელაშვილი, მარისაც გადავცეთ, როგორც მოხერხდება. ანა კანტრიშვილი. ანაჩკა, ეს შენი ძირფასო. მადლობა. იცოცა, აი, სტალინი დაგავწოდა. როგორც იქნა, მე ჩემი ახალი ცხოვრების დასაწყისი იყო, მინდა ვთქვა, ეს სკოლა და უმნიშვნელოვანესი აბსოლუტურად
ჩემთვის გამოცდილება ძალიან მაგარი. დიდი მადლობა ინგა შენ ამისთვის და აბსოლუტურად ყველაფრისთვის და ყველაფერთვის. ანა აქტიურად მუშაობს მინდა გითხრათ და გარდა ონლაინ მუშაობის ახლა კაბინეტსაც ხსნის. აჰა, როგორ მიდის კაბინეტის გახსნის საქმეები? კარგად. აქაც არის ამ შენობაში რაღაც კაბინეტები, გაიგე მე რა ხო? თან საქმე. თან საქმე. დიდი მადლობა, ჩემთვის. მოგიწვით, კაცები, თუმცა გაიხადეთ გოგოები და თქვენც პუტუკები გაიხადეთ და ნაზი. ოკეი. მაკა ელევატორი, მაკა არის. საქმე დავდეთ ფონასაც. მაკა ლელაძე ჩვენი საფრანგეთში იმყოფება. მოხვდებით საფრანგეთში იმედია მალე და გადავცემთ. ლელა ქუჩიაშვილი. სადაა ლელა? შენ გულ ქუჩიაშვილი რანა ერთა? მე რა სხვა გვარი? როგორც ფრანგია. მე დავიბენი მეთქი ესეთი ადამიანი რა თქო არის? ლელა სხვა გვარით სწავლობდა ჩვენთან და ნიკოლაიშვილი. ეგ მეუბნის გვარია? ეს არის მეუბნის გვარი, ჩემი არა მერმელები მაინც რაღაცა. სადაც ხა არ მომეთხოვა პირადობა, არ მომეთხოვა. აა, გასაგები, ამიტომ Facebook-ზე ხარ ასე. გიოცავ ჩემ. მიუხედავად ძალიან დიდი დაბრკოლებებისა და დიდი მონაწინა აღმდეგობისა, რაც ამ პერიოდში, სწავლის პერიოდში შეემთხვა, მიუხედავად ამისა მოინდომა, დაამთავრა და აქტიურად გამოდის ასპარეზზე. დასაც მე უყურებ შენს Facebook-ზე გიოცავ. შენ თუ იყვი რამდენიც? მე ძალიან მადლობელი ვარ ამ სკოლის ინგასი. გუგუებს არ ვიცნობ, ყველა სტუდენტები არიან. თითქმის კი. ძალიან მადლობელი ვარ ამ სკოლის ინგასი, აი იმ გუგუებს, რომლებიც გავიცანი აქ. რა ვიცი. მადლობა დედას, მამას, ჩვენს პრეზიდენტ ამოსკარისათვის. ჯოსელს ცხოვრა თქმა უნდა. თეო თათელაძე ძირფასო. მე კიდევ ამბობთ ეფში არ გამიტარა თქო. აკი დადექი მოდი. თეოც ისევ როგორც ყველა აქამდე დასახელებული და სერტიფიცირებული პირველი ნაკადის სტუდენტია, გიოცავ თეო, მონდომებული სტუდენტი, უკვე კურს დამთავრებული ყოჩაღი და შენი რამოდენიმე სიტყვა, მოსაზრება, რას ფიქრობ, რას განიცდი, რა მოხდა სკოლა? ვიტყოდი, ну, ორი სიტყვა ძალიან ცოტა ამისთვის, რაც მომცა ამ სკოლამ. ვიტყოდი პირველ რიგში იმას, რომ მე შევიცვალე შინაგანად ძალიან და ამასთანავე ჩემს პროფესიის კუთხით უფრო წავედი და ანუ პირველ რიგში საკუთარ თავზე მუშაობა და იმდენად შემცვალა ამ ყველაფერმა, რომ გადავწყვიტე პროფესიის კუთხით დავმუშაოს ყველაფერი. ძალიან კარგი. და ჩემი პროფესია არის უკვე. ძალიან მოხარული ვარ და მადლობა ინგა შენ ამისთვის. ძალიან კარგი. წარმატებებს ვუსურებ ყველას. წარმატება. თქვენ პირველ რიგში და მე როგორ დანიშნე. კარგი, დავწანდიშე. ელენე ჩუბიანი ამხავს. ფორმოვიდა შემთხვევით რა არა. და ამშავე ყველაზე გამოდიჯი ფასო. გილოცა, გაკეთხარეს. შენი რამოდენიმე სიტყვა ჩვენი სკოლის შესახებ. გამარჯობა, გამარჯობა. მე ვიტყოდი, ხომ მოვდიოდი და ფიქრობდი, რომ ძალიან გამოდებოდი, ერთი სული ფოტო, რომ ანცა რამოდია და თანისე დაიწყო, სულ ახლა რატომაც დაჯილდოვებები არ მეთქვა და ფიქრობდი, რომ ეს სერტიფიკატი როგორც სფეროშიც არ უნდა იყოს ადამიანი, ეს ყოველდღიური შეკავება, ეს არის რომელიც უნდა ქონდეს. ის ცოდნა რომელიც გაძლიერებს პიროვნულად ჩემი აზრით, იყო რომ მიაღწე წარმატებას, ქონდეს აი ყოველი უფრო კარგად მაგარი რომ მიიღებს ცხოვრებაში, ეს უნდა ქონდეს აუცილებლად. დიდი მადლობა, შენ მადლობა. დიდი მადლობა რომ გამოჩდი ჩვენს ცხოვრებაში, რომ გიცნო ძალიან კარგად და იმდენიმე მეგობარი შევიძინე, რომ რა ვიცი. აი აქაც იყოვით ხადაჭერიც ასე და ის მართლა ისევე რომ სადაც ესე მოდენაბული რო ხარ, აი ყველა კარგად არის, ყველა ერთხელ კეთილის მსურველი. დიდი მადლობა სამყარო. ნამდვილად.
სერიოზული ხელის ჩამორთმევა. საქმიანი ხალი ხალხი. მოიდა თებში ხალხი. მე იმ ხელაზე გამოაცხადე რომ ყველა საინტერესებს რაი თებში და გადავდივართ მეორე ნაკადის სტუდენტებს. ეს იგი ჩემი კოლეგა იყო უკრაინაში ჩამოსული, დავაბარე მეთქი უკრაინიდან ჩამომდა და თებში თქოდა. ხო, ესე განის დამიწდა. და მე უი რა კარგია, იმიტომ რომ შენ დასახში არ ვიყავ და ყოფი და ეხო კომიციო და აქ იყიდა ეს თებში. ხო, ეხო ნახოთ რა თებშია. არა, ქართული თებშია ალბათ, ხო? უკრაინული არ გამოვა. ხო. რაღაცა გასწავლებული ხო მიგაგენიო რაღაც. ქართული თებშია უკრაინული თებში. ანუ ზუსტად ის ფერია, რა ფერიც გჭირდება. აა. ქართული კერეს გერმანული წესას ისერვიზები როა ისისა. გერმანული და Johnson Bros ასე ქვია. ფირმას. ჟენია მაკა. მაკა მაკა. პირველი ნაკადის სტუდენტები მომისტუმრეთ და ნატუკა ბუჯელი. ნატუკა ბუჯელი. ესე იგი, შენ რამდენი სერტიფიკატი უნდა მიიღო? ბევრი გილოცავ, გილოცავ. შენი სიტყვა, speech, მადლობა დედას, მამას. მადლობა პირველ რიგში შენ ამ ყველაფრისთვის. არა მარტო ახალი პროფესია შევიძინე, არამედ მე თვითონ შევიცვალე, ჩემი ცხოვრება შეიცვალა და ერთი წლის წინ შეთავსოვეს არა მოწყენი დეპრესიული ადამიანი და შევგავხდი მხიარული, აი ბედნიერი და დავფინავ. გაშემოყოფებით ამჩნევენ ამას და ყველა ხვდება. და დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის, რომ ეს შემიძლია რომ სხვასაც რომ დავეხმარო. იო, შესაძლებლობა გყავა. ნატო გასული არის კაპიტანი მიღწევა ტოში მოგეხსენებათ და ეს კიდევ ცალკე თემა და ცალკე ინსპირაცია და мотиваცია. თქობა იმისთვის რომ შემიძლია სხვასაც დავეხმარო და ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მადლობა დავწერი საყვარელო. ანა გუგუნა. ანუ გილოცავ ძიფას. ეს შენი სერტიფიკატი. მადლობა. ხელის ჩამორთმევა სერიოზული. და მადლობა თქვენს მასაზე. მადლობა ჩემს თანაგრძელებს. მშვენივრაში მინდა მადლობა გადავხადო ანა ბულბულაშვილს, ჩვენს კურატორს. ძალიან ბედნიერი ვარ რომ მოვხვდი თქვენთან. ამ შვიდთვის განმავლობაში გავიარე ძალიან დიდი გზა. შევიცვალე როგორც სულიერად, ფიზიკურად, ისეთო სხვანაირი ადამიანი ვარ მე ვთვლი და ის ნაბიჯები გადავდგი, რაც მთელი ცხოვრების მანძილზე მიჭირდა. ამ სკოლაში შემოვიდა ეს ყველაფერი და დღეს ვარ და გვიმერეს თქვენი დახმარებით და მადლობა თითოეულ თქვენგანს. ძალიან მიყვარხეთ და პენი. ჩვენც გვიყვარხართ. გაიხარე, გაიხარე, მადლობა დიდი. კიდე გახარ. რომ ისეცაბობდი. ასე გასა. საყვარელო მოდი სერიოზული მისაუბრება. ეხა რა სერიოზული მისაუბრება? რა კარგია რომ მოხედი. ეს შენ სერტიფიკატი და შენი რამოდენიმე სიტყვა. მადლობა. შენი რამოდენიმე სიტყვა. დურფლაპარაკობ ამაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვეტყვი რომ მოკლედ აი ამ სამბამ ამ დრომ აქ 7 თვემ ჩემი ცხოვრება შეცვალა, ჩემი პიროვნება შეცვალა, ჩემი სამყარო შეცვალა. მადლიერი ვარ, მადლობელი ვარ, ძალიან მიყვარხარ და ბედნიერი ვარ. და კიდე ჩაკეთებდა. ჩახოტებას რაჯანს ამარა. მადლობა დიდი. სოფოპურტანიზე მომიდა? საში გაჩედილია. გურაში მაგას. კარგი, ამას დავდებ. მაიკო ლოლაძე მოგესენებათ, გერმანიაში აქ არ არის. მაიკოსაც გადავცემთ. თეა მეტრეველი ასევე ამერიკაშია. მანანა მიხაილო მომჟანდი საყვარელო. გილოცა მადლობა. ჩამოთმევა სერიოზული საქმიანი და შენი რამდენიმე სიტყვა შენი სპიჩი. პირველ რიგში ძალიან მადლობა შენ, მიხაილ.
ხიდან გაგიცანი და შემიძლია პირადად რა შეგვიძლია იმ ყველაფრის მიმართ რაც გააკეთე ეს შვიდი თვე იყო ძალიან ისეთი დრაივი და არ ვიცი რაღაც ციგიჟე იყო ძალიან მაგარი შევიძინე ის ცოდნა რაზეც რაღაც ეჭები და ისინი მქონდა და ამას მიეცა თავისი რაღაც გზა ასოდერი ვარ და ასევე შევიძინე ახალ პროფესია და ახალი მეგობრები რომლებიც მართლა აი მინათებენ კი აი აფერადებენ ჩემს მედნიერი ვარ თქვენ რომ გაგიცანით ყველა და პირველ რიგში დიდი მადლობა ყველაფერს დიდი თქვენ მადლობა ჩემო გარგებო შენ პირად რა მაგობა ინკა მონადაშვილი ეხლა რომ უნდა დაწამოთ გილოცავზე მას ეს შენ შენი სერტიფიკატი და შენი საზეიმო სიტყვა ხო ჩემი საზეიმო სიტყვა ნუ მადლობას წინ არაფერი არ დგას ძალიან დიდი მადლობა მადლობა და მადლობა მაგრამ ხაზგასმით მინდა აღნიშნო ის რომ ამ სკოლა სწავლის პროცესში შემდგომაც რომ გავიდა რაღაცა პერიოდი იმდენად ბევრი ბედნიერი წუთი მომცა აი ეს ბედნიერება რო პროცესშია აი ეს შეგვიძლია კი ყველა ვისთანაც ახლა ურთიერთობა ჩაუმეტყველი და ამ სკოლაში ყველა ძალიან მიყვარს და მახსენდება კომას სანამ დავიწყებდით მანამ რომ იყო რაღაცა შესავალი რომ თანამოაზრეებს გაიჩენთო ერთნაირად რო აზროვნებ და ფიქრობთო ასეთ ხალხს შეხვდებითო და პირველ რიგში ამეთქვა ძალიმართო კი რამდენად რომ ის რაც შეიძლება ყველა ნებისმიერ რიგით ადამიანისთვის ცოტა გაუგებარი იყოს არის ადამიანები ვისთანაც ციტყვა დიდი მადლობა თქვენს გოგოებო ყველას და შეხვედრით ცირა ოქროპირებთან შაფოტები ეს შენი სერტიფიკატი ეს სერიოზული ხელის ჩამორთმევა ესეც საზეიმო სიტყვა საზეიმო სიტყვა ძალიან ბევრი რამის თქმა მინდოდა და ფიქრობდი რომ აი ძალიან ბევრ რამეზე ფიქრობდი რომ ვიტყოდი ძალიან ბევრ რამეს მაგრამ ეხლა მაშინ გამოვა რომ სულ უნდა ვილაპარაკო ამიტომ მოკლედაცა რაც შეიძლება ლაკონურად ვიტყვი. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა პირველ რიგში შენ, ინკა, აი ამ მარათონისთვის, რომელიც ჩვენ გავიარეთ 7 თვის მანძილზე და ეს იყო მართლა არ ვიცი, აი ჩემთვის დაუვიწყარი იქნება ალბათ მთელი სიცოცხლის მანძილზე და სულ იყო ხოლმე, რომ აი რატომ მოხვედი შენ აქ, კითხვა. აი რატომ მოხვედი, რა გინდა? აი ვიღაცა შეიძლება მოდის იმისთვის, რომ თქვათ, გაყვეს ამ პროფესიას, ხო? ვიღაცა მოდის, რომ რაღაცა თავისი რაღაცა პრობლემები აქვს და ვამბობდი ყოველთვის, რომ არა, მე პრობლემის მოსაგვარებლად აქ არ მოსულვარ და არ შეიძლება და მე მივხვდი, რომ ეს შეიძლება. შეიძლება პრობლემა არ კონდეს, მოხვიდე აქ და აი გაიზარდო კიდე უფრო ისეთ შინაგან სიმაღლეებს მიაღწიო. რომ აი არ ვიცი, მე მაგალითად, ეხა უბრალოდ ესე ხმამაღლა არ გავაჟღერებ, მაგრამ ისეთი საოცარი ზესვლები თუ წიაღსვლები მაქვს და წარმატებები მაქვს, რომ უბრალოდ ხუმრობდი ამას, წერდი, როცა ის მქონდა ჩაწერები, ანუ რაღაც ბოლო მომენტში მე და ინგას მქონდა, ქეთისთანაც მქონდა ძალიან საინტერესო სესიები და სესია მქონდა, სადაც აი პრაქტიკულად თამაში დეტალურად აღწერდი რა მინდოდა. და აი მე აღარც მიფიქრია ამაზე, ამა ჩამაწერინა რომ აბა რანაბის გადადგა, აქ დარეკა, ეგ არც გამიკეთებია მინდა გითხრათ არაფერი, მაგრამ ამან იმდენად იმუშავა რომ აი მოხდა ეს სასწაულში ჩემში ძალიან მაგარი, ანუ ეს არის აი არიცი. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა, რა თქმა უნდა ისე პირველ რიგში შენ რომ აი ეს რაღაცა სასწაული შეკარი და გააკეთე, რომელსაც აი უზარმაზარი ცოდნის ან ზიარება, ეს შეიძლება ცოტა ფრაგმენტულია რაღაცები, მაგრამ ძალიან ბევრ ამის შევეხეთ და ეს იყო აი რომ უყურებს სხვა ინფორმაცია და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. დიდი მადლობა მინდა უთხრათ ჩემ გოგოებს, რომელიც გავიცანი და შეხება მქონდა და ყველას დიდი მადლობა, რომელთანაც არ მქონია თქვათ ისეთი რაღაცა განსაკუთრებული შეხება. მიყვარხართ სუპერა. დიდი მადლობა. ჩვენ ერთი გუნდი ვარ. და მინდა გითხრათ შემოკარგებო რომ აი მაგარი რაღაც თქვა, ცირა, ხო? ზოგადად ჩვენ ადამიანები ვიწყებთ ხოლმე
აი რაღაცა ასეთი გამარჯობა რაღაცა ასეთი ინფორმაციის და დახმარების ძებნას მაშინ, როდესაც ვართ პრობლემაში. მე პირადად იგივენაირი სკოლა მაქვს გავლილი მოხსენებად რუსეთში და აი სწორედ დიდმა პრობლემებმა და იმან რომ ვუქსაობდი და წინ ვერ მივდიოდი ცხოვრებაში, მიმიყვანა ასეთ სკოლაში და ამ სწავლებამდე. მაგრამ უდიდესი ნიჭია და უდიდესი პიროვნული რა დავარქვა მას. უდიდესი ნიჭია, ხო? და გააზრებულობა, როდესაც იწყებ შენს განვითარებაზე ზრუნვას, მანამ სანამ ცხოვრება გაიძულებს, სანამ კიმნეულ პანგურს ამოგარკავს, მანამდე. და ჩვენ ახლა უკვე ყველანი ვართ იმ დონეზე, რომ ვიცით, რომ განვითარება და ვარ იმის პატარა ანონს რეკლამასაც ჩავაქსო, თქვენ იცით, რომ მეორე საფეხურს ვაკეთებ, ხო? იმიტომ რომ ის ცოდნა, ჯერს ერთი მეცნიერ სულ მოწყურებული ვარ და სულ მაინტერესებს და სულ ახალი ცოდნის ძიებაში ვარ და აი ეხლა დაგებული მაქვს სულიერი ინტეგრაციონიკის შესწავლა. ძალიან კარგი. პირველ რიგში გილოცავთ ხევანდა და ის ნიკოლო ზუბას დამდეგ შობა ახალწელს ვისურვებდი ყველა სფეროში წარმატებას პირადშიც და საქმეში. უგმესი მადლობა, ძალიან დიდი შთაბეჭდილებით ვარ ახლა გაჩინილი თქვენგან ყველასგან და თამარისგან ვიტყვი, რომ თამარი ჩვენიდან დაიწყო ამ საკითხით მუშაობა. ბავშვებს ძალიან ეხმარება ყოველდღიურად. მამიდა ეს როგო, დედა ეს როგო და იქაც რაღაც მიღწევები აქვს. ძალიან კარგი, მიხარია. დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა თქვენ რომ მოგზანდით. დიდი მადლობა. ქეთევან სულაძე. სერიოზული ხელის ჩამოთმებული, არასერიოზული ჩახუტება და ესეც შენი სერტიფიკატი საყვარელო და ისმენთავა. ესე იგი, ამ 7 თვის განმავლობაში საინტერესო ძალიან მნიშვნელოვანი 7 თვე იყო, გავიცანე ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის საყვარელი ძვირფასი ადამიანები. და რაც მთავარია, როგორც პროფესიონალს, იმიტომ რომ ფსიქოლოგი ვარ, ანუ ისეთი ტექნიკები და ისეთი მასალა ვისწავლე, რომელსაც ვიყენებ ყოველდღიურად და ანუ გამსაზრდა, რასაც ვთქვი, თვითონ მეც როგორც პიროვნება და ასევე საშუალებას მაძლევს, რომ სხვა ადამიანებსაც კიდევ განსხვავებული კუთხით მივეხმარო და მხარდაჭერა გაუწიო. საინტერესო, თუმცა დატვირთული ძალიან 7 თვე იყო. რისთვისაც მე ძალიან მადლობელი ვარ, მადლობა თქვენ და ყველა ადამიანს, ვინც ჩვენთან ერთად მონაწილეობას იღებდა ამ 7 თვეში. გაიხარე. მადლობა შენ. მადონა კონფალზე. მადონაჩკა. აბა. გილოცავს აყვანელო. დიდი მადლობა გაგზიარებისთვის, გადაგიხადო სკოლისთვის, როგორც ჩემთვის დაუვიწყარი მოგზაურობა იყო და შეიძლება ითქვას, რომ ჩემი ცხოვრების სტილი ამ სკოლამ შეცვალა. და დარწმუნებული ვარ, ნუ ყოველდღიურობას მოიცავს ეს სკოლა და ეს გაგრძელდება და ყველაფერი კარგისკენ და უკეთესობისკენ შეიცვალა და შეიცვლება დარწმუნებული. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გიორძავ. მადლობა. სალომეთ. ჩვენი საუბრო სერიოზული ხელის ჩამორთმევა და სერიოზული სერტიფიკატი. მადლობა, მადლობა პირველ რიგში შენ. რა შეიძლება სკოლას ალბათ ყველა დამეთანხმება, ვიტყვი რომ ჯადოსნური სკოლა, სადაც ოცნებებიც ხდება, მიზნებიც, სურვილებიც და რა თქმა უნდა და პირველ რიგში პიროვნული სწავლა. მადლობა დიდი. მადლობა. წინსვლა და წარმატება ყველა ჩვენთან. ნინო ჯოხაძე. ნინო არ ყავს, არც წარმოადგენელი არ ყავს. გადავცემთ. სოფო კუტანიძე. სოფიო. რომელმაც გამოაჩია საწოლის გამაგანია. მადლობა იკა. პირველ რიგში ვარსე. გამაგანია. ყველა ლამაზები ვარ.
ესეთ ბროცა პირველი ნაკადი იყო და მე მოხდი ძალიან გული დამწყეს უგულის ფანცხალი. ყველგან ვაკომენტარებდი რომ მეორე ნაკადი არ გამომრჩენო და ნიხარია ძალიან ბედნიერი ვარ ძალიან თქვენთან მოხდი. პირველად ძალიან შევიცვალე, ძალიან ბევრი რაღაცები მქონდა ნაკლიერად გამოსასწორებელი იყო. ამ სკოლამ შემცვალა ძალიან, გავიზარდე და ჩემი საყვარელი პროფესია შემწია. ძალიან დიდი მადლობა თქვენ გოგოებო. Да, ძალიან დიდი მადლობა შენი. Ძალიან მიყვარს. Это серьёзно, я хочу чаку на голову. Кайфаре. Майя Джумутия. Майя, Аташия. Замагнитара ვიყავს, ხო, მაიასი?